ღონისძიებებზე ვაგრძელებს გამოშვებას საქართველოში ვაზის ჯიშების სელექციური პროგრამა დაიწყო, რომლის ფარგლებში ცოკომანი დაავადებების მიმართ რეზისტენტული ჯიშებისა და ტრადიციული ქართული ჯიშების ჰიბრიდიზაცია მოხდება. პროგრამის მთავარი მიზანი დაავადებებისადმი გამძლე ჯიშის გამოვლენაა, რომელსაც წელიწადში შეწამლა მხოლოდ 2-ჯერ ან 3-ჯერ დაჭირდება. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს, რადგან სწორედ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი იქნება ამის განმახორციელებელი. ცენტრის დირექტორი ლევან უჯმარჯურიძე არის ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა ბატონ ლევან თქვენი დროისთვის. მინდა გითხრათ, რა სამუშაოები მიმდინარეობს სამეცნიერო კვლევითი ცენტრში ამ ეტაპზე ქართული ვაზის ჯიშების აღდგენა პოპულარიზაციისთვის. მოგესალმებით ერემაყურებლებს. სანამ უშუალოდ სამუშაოებზე გადავალთ, სასურველია ძალიან მცირე დრო დავუთმოთ ცენტრის შექმნის ისტორიას, თუ რა იყო წინაპირობა. იმდენად რამდენადაც საქართველოს გახლავთ ვაისა და ღვინის სამშობლო, მას გააჩნია 8000 წლოვანი უწყვეტი ისტორია კულტურული მევენახეობის და მეღვინეობის. 525-მდე ქართული ვაზის ჯიში, ბოლო პერიოდში გავითარებულმა მოვლენებმა სამწუხაროდ უარყოფითი კვალი დაამჩნია მევენახეობის და მეღვინეობის განვითარებას, ამასთანავე სხვა დარგების განვითარებასთან ფუნქციონირებდა ქვეყანაში 14 სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც აგრარული მიმართულების სხვადასხვა სამეცნიერო კვლევებს ახორციელებდა. ყველა ეს ინსტიტუტი მოიშალა და რაც მთავარია, უშუალოდ თემას რო შევეხოთ, საფრთხე შეექმნა ქართული ვაზის უნიკალურ გენურ ფონდს. სამუშაოები ამასთან მიმართებაში გაცილებით ადრე დაიწყო, საერთაშორისო საქმიანობრივ ფონდ ქართულს ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა ძალიან საინტერესო და წარმატებული პროექტი. შეიქმნა სოფელ ჯიღაურაში ვაისა და ხეხილის არგავი მასალის წარმოების ეროვნული ცენტრი, რომლის ძირითადი მიზანი გახდათ უპირველესად ქართული ვაზის ჯიშების გენეტიკური რესურსების მოძიება, ასევე სადედეების გაშენება, სანერგეების მოწყობა, შემდეგ მას დაემატა ხეხილოვანი კულტურები და ასე შემდეგ. ამჟამად ხორციელდებოდა კიდე სხვა პროგრამები, რომლის ბაზაზეც 2014 წელს მთავრობის დადგენილებით შეიქმნა სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. იმდენად რამდენადაც მებაღეობის და მევენახეობის ინსტიტუტი, ისევე როგორც სხვა ინსტიტუტები გაუქმებული იქნა და სამეცნიერო კვლევითი სამუშაოები ქვეყანაში არ ტარდებოდა, მოიშალა კავშირი, ასე ვთქვათ, წარმოებასა და მეცნიერებას შორის. ამდენად უმთავრესი მიზანი გახდათ უპირველესად იმ ჯიშების აღდგენა, რომელიც ჯიშებიც დაკარგვის წინაშე იყო. როგორც ვიცი, აი ეს ღვინოები სწორედ ეგეთი ჯიშებისგან ეს არის ნაწილი იმ ჯიშებისა, რომელიც ჯიშების სამეცნიერო კვლევით ცენტრში და მანამდე ქართული ჯგუფის ინიციირებით მოხდა აღდგენა დღესდღეობით კოლექციაში, რომელიც გახლავთ სოფელ ჯიღაურაში და მას საერთაშორისო მნიშვნელობის სტატუსი აქვს მინიჭებული, ფაოს კოდი J018. იქ დაახლოებით 450-ზე მეტი ჯიში არის ქართული ვაზის იდენტიფიცირებული, ნიმუში საერთოდ 550-ზე მეტია და ამასთანავე გარდა ქართული ვაზის ჯიშებისა განთავსებულია უცხოური თითქმის ყველა მევენახეობა მეღვინეობის წამყვანი ქვეყნის ჯიშები, რომელსაც აქვს თავისი დატვირთვა იმ სელექციური მუშაობისათვის, რომელიც შესახებაც თქვენ დაანონსებთ დასაწყისში. გარდა ამისა, იქ გახლავთ სადედები, რომელიც არის წინაპირობა ჯანსაღის არგავი მასალის წარმოებისა, როგორც ფილოქსერა გამძლე ვაზის საძირეთა, ასევე კულტურული ვაზის ჯიშებისა, მათ შორის ამ ჯიშებისა, რომლებიც აქ არიან წარმოდგენილი. შექმნილია ყველა ინფრასტრუქტურა, ლაბორატორიებიდან დაწყებული დამთავრებული სენერგე სექტორით, რომელსაც ხელს ეწიფება ჯანსაღის არგავი მასალის წარმოება და ყოველივე ეს ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, ქართული ვაისა და ღვინის პოპულარიზაციასთან ერთად იმ უძველესი ჯიშების აღდგენას, რომელმაც თამამად უნდა დაიკავოს ადგილი წამყვანი ჯიშების გვერდით, რომელიც დღესდღეობით კომერციულად რამდენად საინტერესო ხდება აი ეს ჯიშები, რომლებიც რომელსაც თქვენ აღადგენთ. ან მე ვიცი, რომ თქვენ ალბათ თავაზობთ მე კომერციულ სექტორს, რომ დაიწყოს ამ ჯიშებზე მუშაობა და სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის უპირველესად სამეცნიერო კვლევითი სამუშაოების წარმართვა და შემდეგ ამ კვლევის შედეგები მიტანა დაინტერესებულ პირებისათვის, კერძოდ ბიზნესმენებისათვის და ყველა იმ ადამიანებისათვის, რომლებიც ვაისა და ღვინის წარმოებით არის დაკავებული და ეხლა არა მარტო დიდი კომპანიები, არამედ ძალიან სწრაფად და ინტენსიურად ვითარდება, შეიძლება ითქვას, წარმატებულად საოჯახო ტიპის მეღვინეობის, ასე ვთქვათ, მარნები და მათ გარკვეული წარმატებები აქვთ. ყველა ეს შედეგი, რომელიც სამეცნიერო კვლევით ცენტრში არის დადებული, მიმართულია სწორედ აი ამ მიზნებისათვის. ჯიშების ნაწილია, როგორც მოგახსენეთ, რომლებიც თავისი განსაკუთრებული ნიშან-თვისებებით გამოირჩევიან და მოგეხსენებათ იმ პერიოდში, როდესაც ორიენტირებული იყო მეღვინეობა და მევენახეობა მხოლოდ გეგმებზე და ხარის არ ექცეოდა ყურადღება, ისეთი ჯიშები, რომელიც ჯიშებიც წარმოადგენდა უნიკალურ საგანძურს ქართული მევენახეობის და მეღვინეობის წიაღში, ისინი დავიწყებული იქნა სწორედ აი ამ ჯიშების აღდგენას მიეძღვნა ის სამუშაოები და დამაგრება საკოლექციო ნაკვეთებში,
რომლებიც მოვიძიეთ როგორც ამორტიზირებულ საკოლექციო ნაკვეთებში საქართველოში, ასევე ძალიან ბევრი მათგანი დავაბრუნეთ საზღვარგარეთიდან საქართველოში. Ესი ჯიშებია, რომლებიც თავის დროზე ჩვენი მეცნიერების მიერ გაგზავნილი იქნა უცხოეთში იქ საკოლექციო ნაკვეთებში, გასაშენებლად და შემდეგ მოხდა ის, რომ ბევრი მათგანის დაბრუნება ჩვენ უკან მოგვიწია საბედნიეროდ იქ იქნა შემორჩენილი. Აი ასე აღდგეს 525 ჯიშიდან 450. თითქმის საქართველოს ყველა ეთნოგრაფიული კუთხეებიდან. ამასთანავე ექსპედიციები იქნა ჩატარებული თურქეთში, იალტაში, მოლდავეთში, საფრანგეთში, იქიდანაც დაბრუნებული იქნა ეს ჯიშები, რომლებიც საქართველოში არ იყვნენ უკვე ამ საკოლექციო ნაგებობაში. სამეცნიერო კვლევით ცენტრში მიმდინარეობს ამ ჯიშების შესწავლა უპირველესად. რამოდენიმე საერთაშორისო პროექტი ხორციელდება, ევროკავშირის პროექტები, ასევე ძალზედ მნიშვნელოვანი არის ქართული ვაზისა და ღვინის კვლევის პროექტი, ძალზედ მნიშვნელოვანია ველური ვაზის შესწავლის პროექტი, რომელიც არის წინაპარი ქართული ვაზის, კულტურული ვაზის ჯიშებისა და კიდევ ძალიან ბევრი რა, თუნდაც ის პროექტი, რომლის შესახებაც თქვენ ახსენეთ, ეს არის სელექციური სამუშაოების წარმართვა მევენახეობაში, რომელიც აგრეგატად ჭირდება ჩვენ დარგს, განსაკუთრებით კლონური სელექციის მიმართულებით, იმდენად, რამდენადაც ჯიშის შიგნით გამოვლენილი საუკეთესო მოდგმა გვაძლევს ერთგვაროვანი სახის ყურძენ, შემდეგ მის გამზადდება, ასე ვთქვათ, ჯიშურად ერთგვაროვანი ღვინოები და ის ასე ვთქვათ, მის ხარისხობრივი მაჩვენებლები ძალზედ მაღალია. კომერციული მიზნებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს აღდგენილი ჯიშები. აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ კახეთში დომინირებდა მხოლოდ რქაწითელი და საფერავი, იმერეთში მაგალითად ცოლიკოური და ციცქა. ასევე იყო ქართლში ჩინური და გორული მწვანე, მესხეთის მევენახეობა საერთოდ დაიწყებული იყო, ასევე აჭარაში, ასევე გურიაში თითოეულა ჯიში ენდემური იყო შემორჩენილი, იგივე სამეგრელოში, იგივე აფხაზეთში, მაშინ როდესაც აი ამ წიაღში არის ისეთი ჯიშები, რომელიც მოძიება ჩვენ შევძელით და აღვადგინეთ, რომლებსაც თამამად შეუძლია დაიკავონ ადგილი. აი მაგალითად, რომელ ჯიში არის ისეთი, რომელსაც შეუძლია საფერავს და რქაწითელს ეტაპობრივად ჩაანაცვლოს ეს გავრცელება. მე ასე არ გავაგრძელებ, არ ჯობია ყველა იმ 525 ჯის გააჩნია თავისი განსაკუთრებული ნიშან-თვისებები, ამიტომ შეიქმნა ეს ხალხური სელექციის შედეგად და ყველას თავისი დატვირთვა აქვს. აქ არის საუბარი ჯიშურ მრავალფეროვნებაზე, რომელიც არის ქართული მევენახეობის და მეღვინეობის როგორც დღევანდელი, ასევე ხვალინდელი და მომავალი, იმდენად რამდენადაც ჩვენ რაოდენობრივად ვერანაირად ვერ უზრუნველყოფთ მოხმარებელს უცხოეთში, როცა ექსპორტზე საუბრობთ პროდუქციით, აი ჯიშური მრავალფეროვნებით კი შეგვიძლია ჩვენ ვიამაყოთ იმდენად რამდენადაც ეს ჯიშური მრავალფეროვნება არა მარტო ჩვენთვის, ქართველი მეცნიერებისათვის, უცხოელებისათვის კვლევის ძირითად საგანს წარმოადგენს. ყველა რეგიონში გამოიკვეთა ჩვენს მიერ შესწავლილი ღვინის ნებუშებიდან ისეთი ჯიშები, რომლებმაც პოტენციურად შეუძლია თამამად დაიკავონ ადგილი საფერავის გვერდით, მაგალითად სიმონასეული, რომელიც შეუდარებელი ჯიშია. აქ არის წარმოდგენილი თავისი გემური თვისებებით, მას გააჩნია არომატები განსაკუთრებული, ეს არის კახეთის რეგიონი და წითელყურძნიანი ვაზის ჯიში ჩვენ მხოლოდ ვიცით საფერავი და საფერავი მართლაც შეუდარება და შეუცვლელია, მაგრამ სიმონასეული, ახმეტის წითელი, ასევე არის ქართლის რეგიონში საინტერესო ჯიში, როგორიც არის ბუზა, როგორიც არის დანახარული, როგორიც არის თეთრი ბუდეშური და ძალიან ბევრი. ასევე არის მესხეთისათვის, რომლის რეაბილიტაცია მევენახეობის კუთხით დაიწყო ძალიან, ასე ვთქვათ, წარმატებულად, ვარძიის ტერასები მოგეხსენებათ, რომელიც TBC ბანკის ფინანსური ხელშეწყობით მიმდინარეობს. იქ დაიწყო მესხეთის ჯიშების აღდგენა, ძალზედ საინტერესოა ჯიში მესხური მწვანე, მესხეთი მოგეხსენებათ ვერტიკალური ზონალობიდან გამომდინარე ზღვის დონიდან შედარებით მაღლა არის, იქ 1200 მეტრ სიმაღლეზე არის ჯიშები, რომლებიც წიფებიან და იძლევიან საუკეთესო პროდუქციას, მაგალითად მესხური მწვანე, განსაკუთრებული მინდვრის ყვავილების არომატით, ხალასი ბუნებით, შესანიშნავი, როგორც მშრალი ღვინოებისათვის, ასევე წვრიალა ღვინოებისათვის. სხვა ჯიშის ყურძნებზეც თუ იგეგმება ანალოგიური პროექტის გაკეთება. ანალოგიური, აქ არის ჯიში კაპისტონი, რომელიც იმერეთის პირმშუა და შეუდარებელია, ის მისი შედარება შეიძლება უმაღლესი ხარისხის ევროპული ტიპის ღვინოებთან მიმართებაში, მას აქვს ძალზედ დაბალანსებული მჟავიანობა, რომელიც განაპირობებს ხარისხობრივ მაჩვენებელს შაქრიანობასთან ერთად. მას გააჩნია განსაკუთრებული არომატები, კერძოდ მწიფე ხილის, გარგარისა და ასე ვთქვათ, ატმის ტონებით და ძალიან დიდი პერსპექტივის მქონე მატარებელი ჯიშია. ასევე ძალიან ბევრი შემიძლია ჩამოგითვალოთ გურული ჯიშები და მტევანდიდი, ასევე საკმელა, საწური აჭარაში, აფხაზეთში ლაკოიაჟი და აწმიჟი, რომელსაც განსაკუთრებული ნისანთვისებები აქვს ამლახუსთან ერთად, ავასირხვასთან ერთად და ასე შემდეგ. ასევე არის რაჭაში გარდა ალექსანდროულისა და მუჯურეთულისა კაბისტონი, რომელიც
ყიფიანის ღვინის, რომელიც იყო ასე ვთქვათ წინაპირობა ხვანჭკარისა, როგორც ადგილწარმოშობის ღვინის წინა ასე ვთქვათ პერიოდი, კაპისტონი 10%-ს იკავებდა ალექსანდროულსა და მუჯურეთულთან ერთად და ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი. მე მესმის რომ თქვენ უსასრულოდ შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე, რომ 450 ჯიშია ფაქტობრივად უმეტიც არა. უბრალოდ შეჯამებისთვის მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ იმ საკითხს, თქვენ როდესაც აი ამ ჯიშებს აკვლევთ, ადგენთ და მე აღადგენთ, ცხადია ალბათ კერძო სექტორი ინტერესდება, ვთქვათ რომელი ჯიში შეიძლება იგივე მეღვინეობის ინდუსტრიის წარმომადგენლები, რამდენად ხშირად და გაქვთ კომუნიკაცია მათთან, რომ ვთქვათ მიაწოდოთ ინფორმაცია ახალი ჯიშების შესახებ, რაც შეიძლება საინტერესო აღმოჩნდეს მათთვის შემდგომ გასახარებლად და ამაზე სამუშაოდ. შეიძლება ითქვას, რომ კერძო სექტორი ძალიან არის დაინტერესებული ამ ახლად აღდგენილი ძველი ჯიშებით. იმდენად, რამდენადაც ყველა მეწარმისათვის, წარმოებლისათვის ინტერესს წარმოადგენს დივერსიფიკაცია, ამასთანავე ჯიშური მრავალფეროვნება, რითაც გამოირჩევა ქართული ვაზის ჯიშები. მოთხოვნილება ამ ჩამოთვლილ ჯიშებზე, რომელიც მე ჩამოგვითვალებ და კიდე ძალიან ბევრია ასეთი, ყველა რეგიონში გამოიკვეთა ეს ჯიშები, რომელი ჯიშებით თავმად შეიძლება მიიღოს მომხმარებელმა, როგორც უპირველესად ქართველმა მომხმარებელმა და აამაღლოს მისი ცნობადება ვაზთან და ღვინოსთან მიმართებაში და ასევე უცხოურმა მომხმარებლებმა, უცხოელი ექსპერტები ყოველთვის აღნიშნავენ განსაკუთრებულობას აი ამ უნიკალური აღდგენილი ჯიშებისა. ჩვენი მხრიდან ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ ბიზნესს ამასთან მიმართებაში, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი თავისი სამსახურების მეშვეობით, ექსტენსიის კუთხით, ტარდება ტრენინგები, სადემონსტრაციო დღეები. უპირველესად ძალიან დიდია მოთხოვნილება საკვირტე მასალაზე, რომ უნდათ მათ გააშენონ ეს ჯიშები თავიანთ სამრეწველო ვენახებში. ამ მიმართულებითაც სამეცნიერო კვლევითი ცენტრი მუშაობს ინტენსიურად, თვითონ ის უკვე 2018 წლიდან დაიწყებს. ჯიშები ძალიან მცირე რაოდენობით არის წარმოდგენილი საკოლექციონო არგეობაში 20 მცენარე ბუნებრივია ყველას არ ეყოფა. აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს შეშანიშნავი ლაბორატორია in vitro ქსოვილის კულტურის მეშვეობით მოვახდენთ მათ ინტენსიურ გამრავლებას, შევქმნით სადედეებს, რომ თანდათანობით დავაკმაყოფილოთ მათი მოთხოვნილებები და ძალიან ბევრი შეგვიძლია ამ კუთხით. ძალიან კარგი, დიდი იმედი მაქვს, რომ სულ უფრო მეტი ძველი ქართული ჯიში გამოჩნდება ქართულ ღვინის წარმოებაში და ჩვენ შევძლებთ დაგემოვნებას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ლევან უჯმაჯურიძე, სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებთ.